გოგოებო, ვისაც ეს პრობლემები გაქვთ, თმა მალე გიცხიმიანდებათ, თმის ცვენა გეწყებათ, თმა გამომშრალია და ბოლოები იმტვრევა, თმა მაინც არ ბზინავს მიუხედავად შენი ძალისხმევისა. სავარაუდოდ ეს არის არასწორი მოვლის შედეგი. მაღაზიაში ყიდულობ პროდუქტს, რომელიც ან მეზობელმა გირჩია, ან ტრენდშია, ან რეკლამა ნახე და მოგეწონა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ თმას მოუხდება ეს შამპუნი. ძირითადად მაღაზიის შამპუნები მუშაობენ მხოლოდ ზედაპირზე, აშრობს ბოლოებს და სკალპს და ეს კიდევ ახალი პრობლემა იქმნება. სწორედ ამიტომ ზოგს გონია, რომ ჩემ თმას არაფერი არ ეშველება. სწორი მოვლით ყველანაირ თმას ეშველება, თუ შევარჩევთ სპეციალურ პროდუქტებს და მოუვლით სწორ. ამიტომ მე ძალიან მიყვარს ბიო-ვეგანური ხაზი. ჩემთან სალონშიც უკვე გადავედით ბიო-ვეგანურ ხაზზე და ვმუშაობთ სალონშიც ბიო-ვეგანური ხაზით. არ ტვირთავს თმას მძიმე კომპონენტებით და თმას უბრალოდ ლამაზს კი არა, ჯანმრთელსაც ხდის. თმის მოვლა ეს არ არის მხოლოდ შამპუნი. ეს არის სწორი მიდგომა, სწორი პროდუქტები და თუ არ იცი როგორ აირჩიო შენთვის პროდუქტები, მომწერე და დაგეხმარები. არ დაგავიწყდეს, შენი თმა შენი სავიზიტო ბარათია.